ყველაზე მასშტაბური და ემოციური საბრძოლო ცეკვა. Ნაციონალურმა ბალეტმა ხორუმის სახეცვლილი ვერსია სპეციალურად დამოუკიდებლობის დღისთვის დადგა. Ანსამბლის 100 წევრი 26 მაისს რუსთავოზე სამხედრო ფორმებში ჩაცმული იცეკვებს. Სუხიშვილები აღლუმზე უწყვეტ ჯაჭვში ჩადგებიან და დედაქალაქის მთავარ პროსპექტზე ხორუმის ცეკვით ჩაივლიან. Хоруме упро сабдуло хасетис матаребели цеква да пикроп ро эс саджиро им проекти рац 26 майс икра эс диди патевия ჩვენთვის უშულებისთვის და ну ჩვენ დიდაქ მაყოფილები ვართ რომ ესეთ ღონისძიებებში ვიღებთ მონაწილეობას სარტველი ერის ეს მებრძოლის სული უდრეკის სული ძალიან კარგად ჩანს ეკვა ხორუმში თან ეს სამხედრო ფორმა ისე უხდება ქართველ კაც როგორც ჩოხა და ნამდვილად ძალიან გულამაჩუყებელი იყო ნაციონალური ბალეტის მოცეკვავეები სამხედროებთან ერთად რეპეტიციას მთელი ღამის განმავლობაში გადიოდნენ. Სამხედრო აღლუმისთვის მასშტაბური მზადება გუშინ დაიწყო. Რეპეტიციაზე შეიარაღებული ძალების პირად შემადგენლობასთან ერთად სახმელეთო და საჰაერო ტექნიკაც გამოიყვანეს. Საბრძოლო თვითმფრინავები თბილისის თავზე დილის 8 საათამდე მანევრირებდნენ. Сахлево кидевать тартфунде баймаши ту ратипи шереге бас плопс сакартвело сакартвело шереге були цалеби чем сазе ти сакма копилепс циритат сата шорсо стандартепс თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით დამოუკიდებლობის 20 წლისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე ბევრი სიახლე იგეგმება. Ქვეყნის მთავარ სადალს აღლუმს კადეტები და ავღანეთიდან ჩამოსული სამხედროები ჩააბარებენ. რუსთავოზე 10 ერთეული ახალი ჯავშან ტექნიკად ჩაივლის. ჯერჯერობით უცნობია რამდენიმე მნიშვნელოვანი დეტალი. 26 მაისს უნდა ველოდოთ რამდენიმე სიახლეს, თუმცა ეს არნიშნავს იმას, რომ აღლუმი მთლიანად სახეცვლილი იქნება. ბუნებრივი არსებობს გარკვეული სამხედრო წესები, ტრადიციები, რომლის მიხედვითაც აღლუმი ყოველთვის დაარდება და ჩატარდება ამ შემთხვევაში. Თუმცა ამ წელს 26 მაისს აღლუმში მონაწილეობას მიიღებს ახალი ტექნიკა. აღლუმისთვის მზადების დროს გუშინღამით რუსთავოსთან დამაკავშირებელი ყველა ქუჩა გადაიკეტა. შეზღუდები მძღოლებთან ერთად ქვეითად მოსიარულეებსაც შეეხოთ. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი აღლუმისთვის გენერალურ რეპეტიციას სამხედროები 25 მაისის ღამეს გაივლიან.